არა, თქვენ ხო. შენ სისხლო ჩემო, სად არ დაღვრილო, შენ სად არ ქვრებდა შავი ყორანი, ვინ გაგაკვირვოს, რამ გაგაკვირვოს, და დიდ გორალი და შამ ქორალი, შენ სისხლო ჩემო, შენი ღვაწლია, რამაც აქამდეც კი მოაღწია, სვეტი ცხოველი ღანცთა ვარძია და ისიც რაც მტერს წარუტაცნია. შენ სისხლო ჩემო, შენი დიდება, ვეფხვის ტყაოსნით ხშირად მიგრძნია. სიტყვა რომელიც გეჩოთირება, ვცდილობ გაშორე რაც შემიძლია. შენ სისხლო ჩემო, სისხლო ხნიერო და უცხომელო და უცნაურო, საბედნიეროდ, საბედნიეროდ, ჰაი, ჰაი რომ კიდე ხმაურ. ვინმე შენ შემოგევლე, მე შენ შემოგევლე. აი ესეთი ბავშვები არიან, ამათ ეხლა ქართული სკოლა არ უნდა ქონდეს, არ უნდა ქონდეს ქართული სკოლა. მერე ქალბატონო, აი ახლა მშობელს არ ცალია, გარბიან და უნდა იყოს სკოლა ქართული. არიან ბერძნულად, კიდე ჯერ ბერძნულად.